მოგესალმებით ტაბულას ეთერში ჩვენ საუბრობთ რელიგიაზე მე ლევან სუთიძე ვარ გმადლობთ რომ გვიყურებთ დღეს ჩვენი სტუმარია სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძრის დეკანოზი მამა პეტრე კვარაცხელი მოგესალმებით მამა ჩვენთვის დანესასურველი სტუმარი იყავით ორი წლის განმავლობაში როგორც იქნა თქვენ მოხვედით თქვენთან მე ძალიან მიხარია და გამომდინარე კიდე რომ მე მაქვს რაღაც დავაფასებ რაც დავარი ამ ნაბიჯს იმიტომ რომ მე ფიქრობ რომ ეკლესია უნდა მიდიოდეს დიალოგზე მათ შორის იმ ადამიანებთან რომლებიც მას ზოგჯერ აკრიტიკებენ ხოლმე ხო მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ქონდა რაღაც წინა გამოცდილება მართლმადიდებელ სასულიერო პირებთან აი აქ სტუმრობის და ასე შემდეგ მე ალბათ უნდა დავსვა კითხვა გაქვთ რა კურთხევა იმიტომ რომ მე მეუბნები ხოლმე რომ ამისთვის საჭირო თუ არ არის საჭირო მოგესალმებით მადლობა იმისთვის რომ ამ ორწლიანი მონდომების შემდეგ ჩვენი შეხვედრა შედგა ამ ეთერში სწორედ ეს არის ჩემთვის საინტერესო მნიშვნელოვანი მე ვთვლი რომ მოლაპარაკება საუბარ ზოგადად დისკუსიას არც ერთი სასულიერო პირი არ უნდა გავარბოდეს მით უფრო იმ ტრიბუნებიდან თუ იმ დარბაზიდან რომელიც მოდმევად არის შენს მიმართული კრიტიკის თვალით კრიტიკა ჯანსაღი სასურველია და აუცილებელია ოღონ ჩვენ უნდა განმასხვავოთ ერთმანეთისაგან ჯანსაღი კრიტიკა და სუბიექტური მიდგომები რა შეეხება კურთხევას მე ვთვლი რომ მაქვს კურთხევა და მე ვთვლი იმასაც რომ ნებისმიერი სასულიერო პირი მის პოზიციას ეკლესიის პრინციპებს და ინტერესებს პირნათლად უნდა აფიქსირებდეს და ამისთვის მას სასურველი რესურსებიც უნდა გააჩნდეს რას გულისხმობთ ამ რესურსებში პირველ რიგში ჩვენ როცა საუბრობთ რაღაც საკითხებზე ძალიან ხშირად დილეტანტის დონეზე საუბრობთ ხოლმე და გვიწევს საუბარი იმიტომ რომ რაღაც მომზადების დონე გვაკლია ზოგადად ადამიანებს ამაში სასულიერო პირებს გულისხმობთ ზოგადად ადამიანებს მაგრამ მეტად უფრო ალბათ სასულიერო პირებს იმიტომ რომ არასდროს არ მომწონს ჩემი თავი თვითკრიტიკა არის ვფიქრობ ყველაზე სასურველი და აუცილებელი იმისათვის რომ გაიზარდო როგორც პიროვნება და ჩამოყალიბდე. თუმცა საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში თვითკრიტიკა არის ჯება, მაგრამ ზოგჯერ ის ჯება ხოლმე ზოგიერთი ადამიანის კრიტიკა. ჩვენ საუბრის თემას და თემებს მე ძალიან დიდი ხნის მანძილზე ვარჩევდი გუშინ საღამოდან, როდესაც მე ვკითხე ადამიანებს მომზადების წინ, იმიტომ რომ მე ცოტა არ იყოს დაბნეული ვიყავი აი ამ შეხვედრის წინ, ხა? რომ ვკითხე ადამიანი აი мама პეტრე მყავს თუმრა და აი სიმპათიური мамаო, მაგრამ ჩვენი თემები რა თქმა უნდა აი ამ ყვითელ რეჟიმში არ წარიმართება, იმიტომ რომ ეს გადაცემა არ არის ყვითელი. აქედან გამომდინარე და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გარშემო არის ძალიან ბევრი კითხვა, ბევრი ადამიანი სვამს ამ კითხვას, არა მხოლოდ ის ადამიანები, ვინც დადიან ეკლესიაში, არამედ ვინც არ დადიან ეკლესიაში, მიუხედავად ამისა, მე აი ამ რეიტინგს არ შევწირავ აკადემიურობას და იმ თემებს, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემატური საკითხები. თქვენ იცით რომ ცოტა ხნის წინ ჩვენი დედაქალაქი არც თუ სახარბიელო მდგომარეობაში აღმოჩნდა ჩვენი ქალაქის ვრცელი ნაწილი ვერესხეობა დაიტბორა დავკარგეთ მრავალი მოქალაქე მრავალი ახალგაზრდა არ შეიძლება ჩემი ღრმარწმენით ადამიანებთან ერთად ახსენო ცხოველები, მაგრამ ნუ ზოოპარკიც დავკარგეთ და მრავალი ადამიანისთვის ეს მნიშვნელოვანი იყო. დაქვე ხაზს გავუსვა, რომ ადამიანური დანაკარგი გაცილებით დიდია და არ შეეძლება იმ დანაკარგს, რაც ზოოპარკმა მიიღო. აი ამ ტრაგედიის, ხო, პირდაპირ მნიშვნელობის ტრაგედიის შეფასებისას საქართველოსი ყველაზე რეიტინგულმა პირმა, ანუ არა რეიტინგულმა სასულიერო პირმა, რომელიც სანდო და რეიტინგულმა ლიდერმა, რომელსაც აქვს დაახლოებით 90-დან 95%-მდე რეიტინგი, მე მსურს უბრალოდ წავიკითხო, აი ასე გამოეხმაურა აი ამ ტრაგედიას. მოხდა საშინელი ტრაგედია საქართველოში. ხვარცოფის, ნიახვრის და წვიმის შედეგად დაიღუპა ხალხი, განადგურდა ზოოპარკი. ცხოველები თავისი ადგილებიდან გადმოვიდნენ და საშიში გახდნენ ადამიანებისთვის. თქვენ ალბათ არც გახსოვთ, რომ რამდენიმე წლის წინ იყო მცირე ინფორმაცია ზოოპარკის შესახებ, როცა კომუნისტები საქართველოში შემოვიდნენ და ქრისტიანებისა და სამღვდელოების დევნა, ასევე ეკლესია მონასტრების ნგრევა დაიწყეს. დაიწყეს ბრძანება, რომ მონასტრებიდან და ტაძრებიდან უნდა ჩამოეყარათ ძალები, გადაედნოთ და ამ ფულით, რასაც მოიპოვებდნენ ზოოპარკში
ზოოპარკი დაარსებულიყო. Ასე რომ ზოოპარკი დაარსდა ტაძრებისა და მონასტრების ზარების ფასად, ამიტომ ეს ზოოპარკი ვერ გაიხარებს. Zooparki ვერ გაიხარებს. Zooparki უნდა გაუქმდეს და სხვაგან ახალი ზოოპარკი დაარსდეს, რადგან ეს ზოოპარკი ცოდვაზეა დაარსებული. Ბევრს ეს არ ახსოვს და ინფორმაცია ამის შესახებ ჩვენ პრესაში არსებობდა. Ამიტომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ცოდვა დაუსჯელი არ რჩება. Ყოველი ცოდვა ისჯება ცოდვის მქმნელი ადამიანი. Და ჩვენ დღეს წუხართ, რომ ქართველი ადამიანი იმდენად დაეცა, რომ საეკლესიო ზარების ხარჯზე და მათ განადგურებაზე ზოოპარკი დაარსეს. Აი ამის შემდეგ დაიღუპნენ ადამიანები და განადგურდნენ ცხოველები. Ეს არის კათოლიკოს პატრიარქის ციტატა და შემდეგ არის თქვენი ციტატა, რომელიც იმედია თქვენი. Мама პეტრე, ვინც თვლის, რომ ღმერთმა ჩვენზე შური იძია, ის შორს დგას მართლმადიდებლობისგან, ვინც თვლის, რომ თავად წმინდანია და დაღუპულები ცოდვილები, საერთო არაფერი აქვს რწმენასთან, ვინც თვლის, რომ აგრესია და სიძულვილი სამართლიანი მიდგომებია, ვერასდროს ეზიარება სიმართლეს. Აქ ამ სტუდიაში თქვენ ასევე თქვით, რომ კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მიგაჩნიათ ყველაზე დიდ ქრისტიანად. Შეგიძლიათ ამიხსნათ ეს სამი რამ ერთად როგორ კონფიგურაციაში? Აი, ეს სამი რამ არც ერთ კავშირში არ შეიძლება ერთმანეთთან იყოს. Პატრიარქის ეს განცხადება პირადად ჩემთვისაც ძალიან უცხო და უცნობი იყო, მიუხედავად იმისა, რომ წლების მანძილზე დგას იქ ზოოპარკი და ყველა ჩვენ თაგანი დავდივართ იქ და დავყავს შვილებიც. Arastros არ მქონია იმის განცდა და არც ვიცოდი ინფორმაციულად, რომ ზოოპარკი შეიძლება ყოფილიყო, თქვათ, ზარების გამომთნარი ზარების შედეგად ყოფილიყო დაარსებული, თქვათ, თბილისის ზოოპარკი. Და როცა ეს ინფორმაცია პირადად მე მოვისმინე მისი უწმინდესობისგან, ცოტა გამიკვირდა, პირადად მე განუკვირდა ადამიანურად, იმიტომ რომ მაშინ პიროვნულად გამიჩნდა შეკითხვა, რატომ მაქამდე არ ითქვა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რატომ მაქამდე არ იყო, ვთქვათ, საზოგადოება ინფორმირებული. Ჩვენ ვიცით ის, რომ კომუნისტების პერიოდში ძალიან ბევრი ეკლესია მონასტერი გამოიკეტა, დაინგრა, გაიყიდა, საეკლესიო ნივთები და ასე შემდეგ. Რაც თქვა მისმა უწმინდესობამ, რა თქმა უნდა, ამ ნაწილში აუცილებლად ეთანხმები. ეთანხმები იმაშიც, რომ ცოდვა დაუსჯელი არ დარჩება, იმიტომ რომ ადამიანი, როცა ცოდავს, ანუ პრაქტიკულად ღმერთი კი არ სჯის ადამიანს, მოდი ესე ვთქვათ. Ადამიანი საკუთარ თავს თვითონ ისჯის. კათოლიკოს პატრიარქს ეს არ უთქვამს, კათოლიკოს პატრიარქმა თქვა, რომ ცოდვა დაუსჯელი არ დარჩება და ეს წყალდიდობა იყო სასჯელი ზუსტად იმ ცოდვისთვის. Თან აქ საუბარი არ არის ინდივიდუალურ ცოდვაზე, მე მინდა ყურადღება მივაქციოთ ამას. Განა მე ვცოდე და მე მომეგო, არა, ცოდა რაღაც კოლექტივმა, ერმა ამ შემთხვევაში და დაიღუპა 20 უდანაშაულო, რომელსაც შესაძლოა საერთოდ არ მოსწონდა ის, რასაც ამბობენ სხვა სასულიერო პირები, ხო, რომ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება მაგალითად. Მაგრამ მე ის, რაც დავწერე, ის ჩემი ციტირება იყო, რაც თქვენ აქ მოახდინეთ ამ დარბაზში, რა თქმა უნდა ეს სტატუსი მე მეკუთვნის, მაგრამ ყველაზე ნაკლებად იყო პატრიარქის მიმართ თქმული. Მე მინდა გულწრფელი ვიყო, მე ძალიან ბევრი ადამიანების ურთიერთ გამომრიცხავი აზრები მოვისმინე ფაქტთან დაკავშირებით და უფრო მეტსაც ვიტყვი, ძალიან ბევრმა თავისი რეიტინგისთვისაც კი გამოიყენა ეს ძალიან დიდი ტრაგედია, რაც თბილის ალბათლების მანძილზე მოხსოვრება. Ადამიანი, რომელიც მთელი ცხოვრებას ცოდავს, პრაქტიკულად არც სინანული გააჩნია და მუდმივად სხვას უკონტროლებს, ყოველ წუთს, ყოველ ნაბიჯს თუ ყველა ქმედებას, მას არა აქვს მორალური უფლება, რომ თითისხისგან გაეშვიროს პილატე პონტოილებით და იძახოს ღირსი ხარ და იმიტომ დაისაჯე. Და ამ ადამიანს, რაც არ უნდა პარადოქსული იყოს, საკუთარ თავში გაცნობიერებული აქვს ის, რომ იგი არის მორწმუნე, ეკლესიური აღმსარებელი, მაზიარებელი და შეიძლება ყოფილიყო წლების წინ მედავითნის და მგალობელიც. Მაგრამ თლი, აი ეს შინაგანი აგრესია, ეს სტიქია უფრო შინაგანი, ჩვენთვის ბევრად უფრო ტრაგიკულია და გაუგებარი, ვიდრე ის, რაც მოხდა, ვთქვათ, ფიზიკური სტიქიური უბედურება. Მოდი, სასჯელის თემა როგორზე რო გადავიდეთ, мама, იმიტომ რომ ჩვენ როგორც წესი, მე ამ გადაცემის შექმნის ერთ-ერთი მიზეზი იყო ის, რომ არ დარჩენილიყო კითხვები, ხო, რომელიც რჩება ხოლმე მათ შორის თეოლოგიაში და მათ შორის იმ საკითხებში, რომელსაც საზოგადოება ვერ იგებს, ხო, და რაღაც მე მივეჩვიე, რომ სასულიერო პირები, ხო, არამხოლოდ მართლმადიდებელი სასულიერო პირები, ძალიან მარტივად რომ გითხრათ, ზოგადად სასულიერო პირები, მათ შორის კათოლიკე ეკლესიაში, რომელსაც მე თავს მივაკუთვნებ,
Rahat gaga disit, cina da de bebis, rahat hatofani, cina da de bebis, ertmane, de gata, mitit, cos, snian, rahat maulena, smagram, procurt sesi, am textep și jucăva homertic, anul în romers, mi-a scola și masa, lui s-o cina da de bagam, o hatau, da srulebul azr, stai care am hol, da srulebul, eram da azri ardeus holme. Ar să vă zgmerti romul, mă cec noi samcaro, romul, da, go, am atom episcan, e scola peri, mă cec noi adamiani. Eclesia, am șem trăuit și catolicos patriarhii Sahid, gamodis da ambops, rom, ai șen rom gardaiți vale, șen, salt și romuțe v harahla, șobel sta rom tactiris, mukovdi, ara imiscam roșen pila di codua conda, ara, ara met ermas coda, colectiv ma, da, holot erma chiar ați mukouri dros erma, ara ținap arma ros coda, iman mukcera, kabili. Dar vela peri problema, metum kithat. Hmertis gagebis problema. Problema codvis mem kuitre obitobis, anu isrom cina parma soda meratom cerisko, estremali kabilsko. Da, gageba kolektivismis. Cristianobis, individualism, mi-am tcomareo, ce mi-a zrit, ima și, da, mi-am fervit cu romart mai de blurcate, hisma sarbit, nu, ha? Rom, șen rob, sode, e șeni pasuhism gebu. Da, nu, da. Magram, e saris șeni subiectori, mi-am tcomareo, de este tcot. Bec pira da dragat scutrit, cota camic, ir da kitec, da, la pixir kitec, ce mi poziția, magram brat, mi smo ucmide sub ambrzana, es absolut urat ca să kipie, da, mi se kipie unde jos, ola ce unde gani sati strom, soga da calien, ca autorim tkom marioba, čuensko je anaši, albat rogorc, eși se eclesiași. Tu urame mohta, tu da ste kiuri ubedureba, da čuen vicit, isev sahare bidan, Ceni ta vidant vis gherițke, eu tis nebizgare și iar ce am ovarde ba. Da mi tu proiesc să te chiuri ube dure, ba obrău, tu ca aici nia... Tis nebizgare și ce izgle, ba ce am ovarde, ce mi tmiz gherițe, alian martiva, Dimitru, mi-am i vide paric mahertan, romel să-ți avs. E cu că ceni ta visu pali neba. Da, la actanu ca trebuit, da, man, romel să-ți mie, mi se ta visu pali neba, e cu că ta visu pali neba, modi este tu cat. Magram, rodi sa sam hela tragedia da trial da armgunia este ragaț minișne bebis care și muhtarico. Magram, me ver tava pralep scoasrom, misit s-o dobi din gamul din are da isa jairi, da isa jai sudana șaulu adamia nebi, is nam dilat spinda gogo nebi, mi asem i vicinev, ima halgaz rtuba sromelica, me ure trez universitetci, kam ste bistui sem sa deputa da ucep, ste kiu mobe dureba, cale kada, nu practicul la to, adu ilișe sa zlebeli copilul gro, verzi cu epola. E sari cale a titi tragedia, magram, soga dat ste kiu rube dureba, si istoriul la da si a holme holtuis, me maxos istorii სახელმწიფოებიდან, ebidan, scaro ebidan, ce ne ce mi-a tăiat mult mai tare, dar nu știu ce epocă a sfințit. Telitul este manzelze, iho, alagalag, mi-ți strebi, igi iho, mogle bisperioci, da, mi-a tăiat obede sau gunis, e asi uco de bez neobis istoricosi, jam ta acțerele, am bubs, asi ti gageba iho, asi esmodat, dar ați esmodat, ima sa fixirebnen. Rom, erma romel mați, hmerti daivitska, am șelat mongolebi moievlini. Este arbotgenebi, mama, romelic, arsul și arsebob, da. Ai sarari dogmaturi sagit, ha, memetiani rom, ragata sers. Teologia, am sarari bob, s-a numit mașini, tot autsnauri knebo, da, s-a mars zero mici struhte, ba, ugi, cu cat rau, romeli antidiscriminațiul i canonimii. Ma dăm și mars de dalii. Mars de dalii. Mars de dalii. Mă gândeam că ești nebis care se, mă, da, mă uchi de blada, jahla, mi-i vrega, da, scoti le parom, pragat, scoti, mă amisem geraki. Magra, mă arm gerai, mislim, hmerti, sigvarul i se dam șui dobis hmerti, dacă nu e baut, mi cau cu et, hoi, Ioane Damaskelis, garma te bops, hamartli, ar nobis hmerti, da, se șemdec, da, se șemdec. Tu is, tu is arak aveps, ubedurebas, mă ar picroprom, romeli mem hvdels, an romeli me ierarks, aks, imise, canciuretis unari, rom sorat ai kithos, ai es ftismier movlenili ragaca, ho, ftismier movlenili an arșeca vepuli, ho, me armgera imis, rom vigaca sruli seriozul obit, ai magalte, mama David Kulivice, san, mama David Isakadze, rom te șesa hebas metkani azri, asabe un navi kitho, ho, act unari canciuriton, is, rad, smert ma ceai picrem, tu, Hmerti, ce am găsit sau breba, pune brevi, mă ulele, vizalien, didi bodi și Cristel, raga sa ciro iho. Mesmis, absolut urat. Magram, Israț, mi smo uțmi de sobam tkoa, ariho
წამოსული იქიდან გამომდინარე, რომ მას სურს ადამიანების დასჯა. Ჩემთვის მისი უწმინდესობა მართლაც ყველაზე დიდი ქრისტიანია, ვისაც ვიცნობ, ოღონდგულწრფელად. Იმიტომ კი არა, რომ ის არის ქართული ეკლესიის საჭეთმყრობელი, იმიტომ კი არა, რომ ის არის ამ წუთას მოცემულ სიტუაციაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, მე მასთან მაქვს ობიექტური დამოკიდებულება, მე მახსოვს მისი მსროლელობა ჩემზე, მე მახსოვს პატივისცემა, მოკრძალება, სიყვარული, მამობრივი მსროლელობა. Და მე თუ ეს დავივიწყე, მოდი ესე ვთქვათ, მე უმადური ვიქნები. Და ღმერთს კიდევ ყველაზე მეტად უმადური ადამიანები არ უყვარს, იმიტომ რომ უმადურობამ დაგვაკარგინა სამოთხე და მე რაღაც კუთხით ამის შიში მაქვს. მე არ ვამბობარც იმას, რომ უწმინდესის შეხედულება ყოველთვის არის ჭეშმარიტი და მართალი. მაშინ მივდივართ რომის პაპის პრიმატამდე, ხომ ასეა? რომის პაპის პრიმატი არ გულისხმობს იმას, რომ ფრანცისკეს ყოველი გამონათქვამი არის ჭეშმარიტი და უწყის ღმერთმა, იმიტომ რომ მე დამიწერია მრავალი სტატია მისი შეცდომების შესახებ. ხო, მაგრამ შენ ამოცემულ სიტუაციაში ხარ მხოლოდ ერთი. მე ზოგადად მიდგომებზე ვამბობ. უცდომელი შეუძლებელია, თუ ჩავთვლით რომ ის უცდომელია, მაშინ უნდა ჩავთვალოთ რომ მართლმადიდებლობა ყალბი ყოფილა. იმიტომ რომ არ არის კაც, რომელიც ხონდეს და არასოდოს გვასწავლის სახარება. აქედან აქვე იმასაც ვიტყვი, რომ ცოდვა უცდომელობა არნიშნავს უცოდველობას და აქვე იმასაც განმარტავ, იმიტომ რომ როგორც წესი ამას რომ ამბობთ ხოლმე, მე კი ვიცი რომ თქვენ გესმით ახლა პაპის პრიმატის დოგმატი უბრალოდ, როცა ამას ვამბობთ ხოლმე, შემდეგ იქ სადღაც ვალეში ვიღაცა პატარა ბავშვს, ვიღაცა დიდი მასწავლებელი ძალიან ცუდ რაღაცებს ეუბნება და ის ძალიან ცუდ რაღაც ცუდად გრძნობს თავს ამის შესახებ. მაგრამ თქვენ ვიცი რომ აღიარებთ კათალიკოს პატრიარქს ცოდვილ ადამიანად, რომ თავადვე ამბობს, ხო, ამას, როდესაც აღდგომის მარხვის წინ გამოდის და ეს საჯარო დანობს ერის წინაშე და ეკლესიის წინაშე. ეს არის მაგალითიც თანდაბლობის, მე ვფიქრობ, სიყვარულის, სრონელობის პატივისცემის. უბრალოდ მე მინდა ძალიან გულწრფელად თქვა, ძალიან დიდ პატივს გცემთ ზოგადად და იმიტომაც მოვედი და გადავწყვიტე რომ მოსულიყავი მიცუმეტეს ორი წელია ერთმანეთს ვეხმიანები და წლების შემდეგ ჩვენი შეხვედრა. მაგრამ მუდმივად მგონია რომ კონკრეტულად ჩვენ ამოცემულ სიტუაციაში გაქვს ჩასაფრებული პოზიცია პატრიარქთან დამოკიდებულებაში, უშუალოდ პატრიარქის პიროვნებასთან დამოკიდებულებაში. მე მესმის შენი გულისწყრომა, მე მესმის შენი ტკივილი. არ გალაპარაკებს მხოლოდ სუბიექტური აზრი, აგრესია ან ქილიკი. მე ვიცი შენ იყავი ჩვენი ეკლესიის წევრი და იყავი სტიქაროსანიც, ამიტომაც შეგერქვა ალბათ მეცახელად ნათე, ხო? თუ აღწდები. დაახლოებით მაინც. ხო. მე გადაწყვიტე ისე რომ წამოსულიყავი ეკლესიიდან და მე ვთვლი რომ ეს არ არის მხოლოდ შენი გადაწყვეტილება, აქითკენ რაღაცამ გიბიძგა, ხომ ასეა? რაღაც ტკივილმა მოდი ასე ვთქვათ, ჩემ ფსიქოანალიზი რო არ შევყვეთ, იმიტომ რომ ეს უკვე სიყვითლე გამობა საპირისპირო. როდესაც რესპონდენტი მაგეთქება რაღაცას. მოდი მე განმარტავ ძალიან მარტივ რამეს, ხო? ჩემი გადაწყვეტილება ამა თუ იმ მე ბავშვობაში ვიყავ სტიქაროსანის მხედველობაში მივიღოთ რომ არასრულწლოვანი ვიყავი. ჩემი გადაწყვეტილება იმოქმედა თეოლოგია და არა პრობლემა, იმიტომ რომ უწყის არასწორმა თეოლოგიურმა მიდგომებამ, მოდი ასე ვთქვათ. არ ვიცი, მე ასე ვფიქრობ, ხო? მაგრამ ის რომ პრობლემები კათოლიკე ეკლესიაშიც არის უწყის ღმერთმა, მე შესანიშნავად ვიცი ასე რომ არანაირი პრობლემებს არ გავქცევი ვარ. მე ჩასაფრებული პოზიციიდან არ ვსაუბრობ ამაო. მე ვსაუბრობ ძალიან მარტივ რამეზე. ჩვენ გვაქვს დემოკრატიული სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, რომლის აშენებაც გვინდა ვესტერნიზების კუთხით, პროდასავლური კუთხით და ჩვენ გვაქვს საზოგადოება, რომელიც არის დახურული და ჩვენ გვაქვს საზოგადოება, რომელშიც თემები არის ტაბუირებული. აი მაგალითად, 37 წელია კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მართავს მცხეთა თბილისის კათედრას და უკვე აფხაზეთის, თუმცა აფხაზეთის მიტროპოლიტის, ხო? თქვენ შეგიძლიათ დამისახელოთ ერთი შეცდომა, რომელიც მას აქვს, იმიტომ რომ თქვენ თუ დაასახელებთ, მრავალი ვერ დაასახელებს, იმიტომ რომ მას მისთვის აი ამაზე საუბარიც კი პრობლემურია. არა იმიტომ რომ სადღაც მართლმადიდებლურ დოგმატებში ეს მუხლები იმტვერება, ხო, რომ ის შეუძლებელი არ არის. პრაქტიკაში, როდესაც ჩვენ ხმას იღებ რაღაცის რაღაცა შეცდომაზე მიუთითებ, არ არის პრობლემა, ხო? ანუ არ არის მნიშვნელოვანი რაზე. შენ ხდები აგრესიის მსხვერპლი. ეს არის ფაქტი. ეს არის ფაქტი, ჩემი ცხოვრებისეული ფაქტი. მე ამიტომაც მოიყვანე საილუსტრაციო შენი მაგალითი. ხა, ძალიან მარტივია.
Da, როდესაც თქვენ აი ახლა მართლმადიდებელი ეკლესიის სასულიერო პირი, რომელიც გამოირჩევა ხოლმე ისეთი განცხადებებით, რომელიც მათ შორის ზოგიერთ სასულიერო პირსაც არ მოსწონს, ხო? უმეტესად. უმეტესად, კი. მე მაინტერესებს თქვენ როგორც ეკლესიის წევრი, რომელსაც არ მიგაჩნდეს, რომ პატრიარქი არის შეუმცდარი. ერთი შეცდომა ხო შეიძლება ქონდეს 27 წლის ამანძილზე იერარქს. Რა არის ეს შეცდომა? Modi este artașovdit săcetxs. Mă dașovdit și am degnairat. Am osta chid medicleș manzilze răs vinatrevde, dar răs șeutșledi. Mici magazii obis, da, mici martelul obis perioadă este tocat. Goldspel pasus căcșem. Uprom met uradre bazda utmude, savla ganatlebi săcetxs. Imit omrom, ovul twist mimacnia. Israt xteba eclesiași. Zogada tura mexteba tsudi, caugebari. Aris უციგნურობის და გაუნათლებლობის ბრალი. Შევთანხმდეთ რომ ეს ასეა. Იმიტომ რომ რამდენი სასულიერო პირიც ეკურთხა მისი უწმინდესობის მიერ, პრაქტიკულად ხშირად ხდება ხოლმე რომ ყველას მოუნდა საკუთარი რელიგიის შექმნა და ჩამოყალიბება. Ხო, მაგრამ უყურეთ როგორი რაღაც არის, არსებობს კათალიკოს პატრიარქი, რომელიცაც აქვს იმხელა ავტორიტეტი, რომ სჭირდება ერთი კვერთხის დაბრახუნება იმისთვის, რომ რაღაც პრობლემა მოაგვაროს. Ჩვენ ეს კარგად ვიცით. Არა მხოლოდ ეკლესიის შიგნით, არამედ სახელმწიფოში. Ეს მანაც კარგად იცის, პოლიტიკოსებმაც კარგად იციან და საზოგადოების იმ ნაწილმაც კარგად ვიცით, ვისაც ღია საზოგადოების ფორმირება გვინდა. Კათალიკოს პატრიარქი მაღალდასა ზის თავის მაღალდასაჯდომელზე, საიდანაც წემსავს მართლმადიდებელ ეკლესიას. Ჩვენ ამავდროულად ხვდებით, რომ სასულიერო პირების დიდი ნაწილი, მე ხა სტატისტიკა არ მიწარმოებია, მაგრამ აი ეს ნაწილი, რომელსაც ვხედავთ ხოლმე, არ აქვს განათლება, გამოირჩევა აგრესიით და როდესაც ის გამოირჩევა აგრესიით, ზოგჯერ ის ჯილდოვდება გამშვენებული ჯვრით და მიტრის სტარების უფლებით იმავე სვეტიცხოვლის ტაძარში, რომელშიც თქვენ სახლობთ, ხო? Ჩვენ ვხედავთ, როგორ დარბის ქუჩაში ქორეპისკოპოსი იაკობი, პატრიარქის ვიკარი, პატრიარქის მოადგილე, როგორ არღვევს ის კორდონს და როგორ მირბის ადამიანების დასარბევად. Ძალიან დიდი ბოთიში, მე მესმის, რომ თქვენ პიროვნული ურთიერთობა გაკავშირებთ კათალიკოს პატრიარქთან, მაგრამ ეს არ არის მისი შეცდომა, ეს არ არის მისი დანაშაული, როდესაც მისი მოადგილე დარბის ქუჩაში იმისთვის, რომ 40 ადამიანი დაარბიოს. Არის თუ არა ეს პრობლემა? Მე გეტყვით რომ მისი შეცდომაა, იმიტომ რომ მე თობა გამომიცხადა მისმა უწმინდესობამ და მაკურთხა სასულიერო პირად. Და ის არის დარწმუნებული ჩემში, რომ ყველა სირთულეს გავართმევ თავს, თუ ვინმე ეკლესიაში ვერ მოვიყვანე როგორც ღვთისმშვილი, იმდენი მაინც არ უნდა გავაკეთო, რომ ეკლესიიდან გავაქციო, თუ ვინმეს რამე შეეშალა, ეს არ არის მისი უწმინდესობის ბრალი, ეს არის პირო თავისუფალი ნებიდან გამომდინარე. Როცა ჩვენ რაღაცა გვეძლევა ღვთისგან, ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ იმსახურებთ. Ჩვენ მომავალში უნდა დავიმსახუროთ. Რა შეიძლება დაჯილდოებებს? Მე ხშირად გამკურვებია ხოლმე მისი უწმინდესობისაგან, როცა ვიღაც ჩემთვის ძალიან მიუღებელი ადამიანი, მისი გამოსვლებით, მისი ფსობგაგებით, მისი ამ თეოლოგიური გაუგებრობებით, ხშირად ხდება ხოლმე რომ აჯილდოებენ, წინაყენებენ, აწინაურებენ და ასე შემდეგ. Და გიჩნდება შინაგანი გულის ტკივილი, რატომ ხდება ეს? Იმიტომ რომ ჩვენ როცა სანამ სხეულში ვართ, ჩვენ გვაქვს ჩვენი სუბიექტური მიდგომები და დამოკიდებულებები. Გვიჭირს ხოლმე რაღაცეების გაგება, მაგრამ ამაშიც კი საკუთარ თავს ვაკრიტიკებ, იმიტომ რომ შეიძლება ის ჩემი დაცემული ბუნება და გონება ვერ წვდება მისი უწმინდესობის სამხელა სიყვარულს და პატივისცემას ადამიანებისადმი. Ოღონდ ამაში რასაც ვამბობ, ვარ ძალიან გულწრფელი, იმიტომ რომ ხშირად როდესაც ასეთი ადამიანები დაუჯილდოებია მის უწმინდესობას, უმეტეს შემთხვევაში უგძნიათ. Მე ხშირად როდესაც რაღაცას ვაშავებ, ეცნო мама დავითისა კაცო, მაშინ მე გულწრფელად გეტყვი, როცა რაღაცას ვაშავებ და მე ვარ ჩემს მოძღვართან, მან რომ აგრესია გამოხატო ჩემს მიმართ, არასდროს არ მომინდება არც აღსარების თქმა და შეიძლება პირიქითაც მოხდეს და ეკლესიიდანაც გავიქცე. არსებობს კანონიკური სამართალი. აი ეს კანონიკური სამართალი, რომელსაც ძალიან ხშირად უბრახუნებენ სხვებს, რომ სწორად მოიქეცითო და ჩვენი ქვეყანა უნდა გადარჩეს, იმიტომ რომ აი ეს წესები, რჯულის კანონი და დავის. როცა ეს რჯულის კანონი მნიშვნელოვანია მხოლოდ მაშინ, როდესაც რომელიღაც თეატრალური წარმოდგენაა საკრძალი და მნიშვნელოვანი არ არის მაშინ, როდესაც შენი სასულიერო პირი ცემს ვიღაცებს და დასაჯო. ძალიან დიდი ბოდიში, ეს მამობრივი სიყვარული კი არ არის, არის საეკლესიო სამართლის უხეში დაღვევა. რატომ ამ შემთხვევაში მოხდენია ხოლმე მის უწმინდესობას ვიღაც ადამიანების სასულიერების დასჯა, გადაუყენებია ისინი ღვთისმსახურებისაგან, წასულან ეკლესიებიდან მონასტრებში და პრაქტიკულად ხშირად არც დაბრუნებულა. თქვენ გადააყენებდით ვინმეს? თქვენ ასე დასვით საკითხი, ხო შეცდომას არ ვამბობო, მე რაღაცა შევცვლიდიო, ხო? თქვენ ვის გადააყენებდით? მე მოდი ასე ვთქვათ,
am cutchit, fuz mi-i desis, xis, cam cele belivarte, s-o gădat, dar mi-i corsa, dar mi-i nebis da așa. O unde se scul spelat? Arga de la mine. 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 Arga de tu adamiani arăstora dicțeva, rogurți minimum de avibareb, da, văd este că duheșat capthile, băsați mi-ți rom, și încă mi-a arăstorat muicheții, da, și ți-a dirum cam o sort. Deci, ne-am deși întrebat și tu ardeam mocile bian ca unul nebs, puteai bine, zule bulium, ca și ce mi-ți ia gita, dar mi-e rați gândi iscani. E sari ce mi am subiectul, dar mă gândesc de vorbe și zleba, am așa ce te văd, mă gândesc, oloșem tu așa, să picru. Race e heba, zuga dat pons, rați hteba, eclesia și o lazimetat. Rați ce înseamnă eclesia și armonțos, aris agresivul iponi. Aris agresivul i midgomebi, concretul i adamia nebisadmi. Radgan Tlirom, am ieșit și am ieșit în armonțos, imitom rom, mi imitom gadavskui eclesia și mosula, tavi da vixna agresii sakan. Mi imitom gadavskui te mertan siahlover, mi si orul skadagebs. Mi imitom gadavskui te amtiahši, șemosularom, metatsuli viho, absolutura, tocela im porut ebisagan, rači zleba, erši, bevratu prometiros, vidre eclesia și megram samco harot, teba home ise, rom, eris halhi, ragat s concretul sakit, bevratu progresul la duhurep, vidre ce, sa suliro birebi. Da, mi imitom atskuiceps home, širada, pirada de me, vigace biscamo. Pasuxu ageb, iseve rogurt scobi chems gamo agebem pasuxs. Amitom tu rame problema xteba eklesiashi, es ar mgonia mkholod erti konkretuli adamianis prali ipos. Ratkma unda, magram ekhla tken tkvit ro qvela qvelaze agebs pasuxs, mara katolikos patriarki ar avis. Moti ase vtkvat, kho me var katolikos patriarki, kho gmertma daiparo sakartvelos eklesia, magram davushvat, kho adamiani sitqvis masala, kho. Adamiani, romelis, martav se eclesia. Aris tu ara pasuhis, e sa eclesia, mechia, mechia, mum, ako se scuela pe eclesia. Sa constituție, șetan hmeba, romel sa cheli muat era, ca sa licos patriarh, ma sinod, ma da parlament, ma ekceria, rom eclesia, ta vi sakmianobas, a horcileb sa eclesia, sa martlis mihel. Ar chem gan? Ano, și dam hridan chiar vihura, virogorț, mo sakartulos mo kalaki, vuhure, martma de bele eclesia, da vuhure, sa eclesia, sa martlis mihel, istu i kagari knepa, ma și ne-i constituție, șetan hmeba, agar ar seba, amitari განსაზღვრული ის როგორც ეკლესია. Amitari ძალაში. Amitari ძალაში. Როდესაც ეს საეკლესიო კანონები არ სრულდება, როდესაც მეუფე იობი მაგალითად მიდის და ღიად უჭერს მხარს ბიძინა ივანიშვილს, როდესაც სინოდმა მიიღო გადაწყვეტილება რომ არ უნდა დაუჭიროთ არავის მხარი. როდესაც გნებავთ მეუფე აბრაამი ახლა ის კი არ არის, რა ქვია, ივანიშვილს დაუჭერს თუ სააკაშვილს. რა მნიშვნელობა? სააკაშვილს თუ ივანიშვილს. მოდი ასე ვთქვათ. Adamianebi, orieta sau ritmul sarcevnistin, hudlebi, pirdapir, kada gebnen, amatu im, politicuri partii, sasarkeblot. Asta e pact, ai. Rogori pact. Ketahvebi, absolut urat. Pact. Izini ardașcila. Rodesat, gman rakuia, meupe Iacob, ma pirdapir, samebi, sam bionidan, meupe Iacob, șevaxen, sa zogadoeba, sa nehșira, da, bobe, hamuri, salke, uli, sa suli, europirebi, salke, uli, sa suli, europirebi, talenti, dibodi, și saris, patriarchis, muadgile, vicari. Corepiscoposi, როდესაც ის ამბობს რომ ხმარ მისცეთ ნაციონალურ მოძრაობას, ეს არის საეკლესიო სამართლის უხეში დარღვევა. როდესაც საეკლესიო სამართლის უხეში დარღვევისთვის ისჯება ვიღაცა საწყალი ბიჭი, ხო? რომელმაც ის რა ქვია რაღაცას და არიშჯება იერარქი, აი ეს არის ჩემი აზრით წმიდა წყლის საეკლესიო კორუფცია, სადაც იერარქებს შეუძლიათ ყველაფერი და აი მის კანკელის იქით რო დგას წყვარს. იმას უნდა მოატანინო ფული, იმის შემოწირულობით უნდა იარო მთაში, იმის ჯიპებში უნდა იჯდე და საბოლოო ჯამში ღვთიური სამართალი ჩემკენ არის. Da, imat ken arts puli, arts sulireba, da arts tschovreba. Ai greu, verdagi tachmebi, Levan, imito verdagi tachmebi, rom, hmert madloba rohti sa martali ari gideba. Tu sa martali, še je zleba igos, ne bismi rea, da mi-a nisim harezi, vin sa martali, am odies od kod. Še je zleba, vin me pogledam. Magram, eklesia ara horcile obde sa martali. Iti rea, eklesia še je zleba ara horcile obde, da, romeli me konkretul i sa suli operi ste bude, magram, mi ar dav divar eklesia še imi satis rom, vin me sa suli operi, čem ti sari sa autorite, ti da modi maiz da maiz, misi schore, bise sit vizhore. Maši sa dadi, čem i tavi su pali neba. Već zalijem bevri, isi ti kao kuh marte boli schore, ba minahavs, maši me unda avtke, gadavskitori, igive kao hte, da dal karko sakutari tavi.
Eșar nici nu simt strâm, șenchara, măcar marionete. Șenchara, da mi-a nici am o galibă bolii. Pirom ne barom să tăcmăm. Tăc, stăvii supăli ne bade aften. Să zic adevărat, formiere baza gânda realist de da. Aga tu îi strâți migăci niște sorat, da samartlianat, da amuțimul situație și să meu pe iacob bicis avtucat mitgome bide da măcă de bule ba. Are o ichidan gamom dinari rom gânda tu ara național rom mizrobat. Să suli co da vigat să mosuli co. Imi tom care ro vigat să pironulat zul da da agresia samșgam ne bade amchrivara. Ubrau liderom naționalul mozrobis khilshi kveqana de eklesia iqo zalyan tsultum gomareobash da meupe yakobisdan agresia sad kusmenia magra moti ase vtkvat kho davanebot ai am problemas tavi da ubralot chevkhedot aset surats tvali gavusorot aset surats kho ჩვენ გვაქვს ინსტიტუტი გვინდა თუ არ გვინდა ეს არის მეტაფიზიკურ სხეულთან ერთად ის არის ინსტიტუტი ეს შედგება ადამიანებისგან მე რო ლაპარაკობ აქ იმას კი ვეუბნები საზოგადოებას რა ჩემი პოზიციიდან რომ თქვენ ეკლესიაში არიაროთ მართლმადებელი ეკლესია არის უძველესი ეკლესია ეს მართლაც არის ანდრიას კათედრა იქ აღსრულებული ვისიც არ უნდა იყოს დავით ქვლივიცის და შეიწირება, მიუხედავად იმისა, რომ მე მას არ ვეთანხმე, მე არ ვამბობ, რომ მართლმადიდებლობა არის ცუდი, ეს არის უძველესი ეკლესია და როგორც ქრისტიანი ამ შემთხვევაში, ასევე სამოციკულო ტრადიციის მქონე ქრისტიანი, მე მიმაჩნია ეს ეკლესია მადმოსილად, მაგრამ ჩვენ საუბრობთ სისტემაზე, ინსტიტუტზე, რომელიც შედგება ადამიანებისგან და ამ ადამიანებს შორის, მათ შორის კათოლიკოს პატრიარქისგან. როდესაც მე მეუბნებიან, რომ ეს არიან ცალკეული სასულიერო პირები და არსებობენ აი კარგი სასულიერო პირები, მაგალითად როგორც თქვენ, მე ვამბობ, რომ ცალკეული სასულიერო პირები ისინი კი არ არიან, ვინც ძალადობენ, არამედ ისინი, ვინც არ ძალადობენ უკვე. იმიტომ, რომ ეს არის სანქცირებული სისტემის მიერ, როდესაც მართლმადიდებელ მშობელთა კავშირში შემავალი მღვდლები შენ არ დაგისჯია, ეს არის სისტემის ნაწილი. როდესაც მცხეთათბილისის ეპისკოპოსი თავის მღვდელს თავის ეპარქიაში არ განკვეთავს იმის გამო, რომ ის ტაბურეტკას ისროდა და პირიქით პროკურატურაში საქმის ჩაწყობებს იწყებს და პროკურატურა მერე ნაკლების შეფუთვით ჩივის მიდის სასამართლოში, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. აი ამ ფაქტზე შეთანხმების გარეშე, მამა პეტრე, ჩვენ ძალიან გვინდა დიალოგი, ხო? მათ შორის არსებობენ, მე ვიცნობ მრავალ ეპისკოპოს, რომელთანაც მაქვს ურთიერთობა, მრავალ სასულიერო პირს, მაგრამ ამ ფაქტზე შეთანხმების გარეშე არაფერი არ გამოვა. აბსოლუტურად დათანხმებით, როდესაც პრობლემა არის, პირველ რიგში ამ პრობლემაზე თვითონ ეკლესიის მხარემ უნდა ისაუბროს და საკუთარი პრობლემები გამოვა. დიახ, იმიტომ რომ მე რო ვსაუბრო, მე თქვენთვის ეს ძალიან ცუდია. და მადლობა იმისათვის, რომ შენ ამაში გვეხმარები. და ვისაც ჭკუა აქვს ამ შემთხვევაში ლევან სუთიძე, როგორც ოპოზიციონერი იქნება მოწინააღმდეგე, როგორც გინდათ ისე მონათლე, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა, თვის მე პიროვნების ჩამოყალიბებაში, ჩემი მანკიერი მხარეების დათრგუნვაში მეხმარება, მაშინ მას ძალიან დიდი მადლობა ამისთვის, იმიტომ რომ წმინდა მამები თუ დავისესხები და მიდიოდნენ ეგვიპტეს უდაბნოში თუ სხვაგან და ებრძოდნენ საკუთარ ბნებებს და ადამიანებს თანხას უხდიდნენ, რომ მოგონ მაგინე იქნებ სულიერად გავძლიერდეს, შენ ამას უფასოდ მიკეთებ. მე სიამოვნებით ავიღებდი ამაში. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მართლა ძალიან მეხმარები პირადად მე ამაში. ვიყო უფრო უკეთესი, ვიდრე ვარ დღეს, ოღონდ მართლა გულწრფელად გეუბნები. რა შეიძლება იმ სიბნელეებს, რა ზოგადად ჩამოწვა ქართული ეკლესიის თავზე, ვინ არა თუ მე ყველაზე მეტად ხედავ ამას და გულწრფელად გეტყვით, რომ ჩემი ყველა პოსტი აქეთკენ არის მიმართული, შეიძლება ვიღაცას ეს სასაცილო არ ყოფნიდეს და პირიქით მე მაკრიტიკებდეს და ჩემი ძალიან ბევრი ეს მიდგომები არასწორი მოეჩვენოს, მაგრამ ვთვლი, რომ ზოგადად ის, რაც ხდება ეკლესიაში ამოცემულ სიტუაციაში, ვთვლი, რომ ზოგადად არის მარტო ერთი ადამიანის ბრალი, არა სისტემის ბრალი, მოდი ესე ვთქვათ, სისტემის ბრალი. და როდესაც ეს პრობლემა, მაგრამ იმ ერთი ადამიანის ბრალიც, ანუ ამაზე უნდა შევთანხმდეთ. მე კიდევ ერთხელ გიმეორებ, ჩემთვის უცდომელი, უცოდველი არ არის არც ერთი ადამიანი, მათ შორის კათოლიკოს პატრიარქის. ამას ჩემთვის ვაფიქსირებ ყოველთვის ჩემს პოზიციას. პირიქით, ის რომ რაღაცას ვთქვათ დააშავებს და მე არ მიყვარს ხოლმე ადამიანის ცოდვებზე მუდმივად თითის მიშვერა, გამოდის საჯაროდ და თქვენც აღნიშნეთ,
დიდი მარხვის საწყის პერიოდში გამოდის ამბიონზე და საჯაროდ ნანობს სოტებს. Ეს ჩემთვის არის მაგალითი, რომ მე იგივე გავაკეთო მრევლის წინაშე თუ მეგობრების წინაშე. Და როგორც წესი, მის უწმინდესობას არასდროს არ უჭირს რაღაც მანკიერი მხარეების აღიარება და პირიქით. Ყოველთვის ამბობს, რომ ეკლესია რაღაცაში შეცდა, პიროვნულად ის რაღაცაში შეცდა და ამით ის არის ყველასთვის მაგალითი. Მაგრამ თუ რომელიმე კონკრეტული ადამიანი თვლის, რომ ყოველთვის მართალია ჩანასახშივე მისი იდეა და აზრი უკვე განწირულია, იმიტომ რომ ყოველთვის მართალი არის ქრისტე ღმერთი და გამოდის, რომ შენია მართმადიდებლობა ვით კლავ საკუთარ ღმერთს. იმიტომ რომ ყოველთვის მართალი შეუძლებელია იყოს ადამიანი. რაც შეეხება შენს გულის ტკივილს, მე შენს გვერდით ვარ და აბსოლუტურად გეტახმები, იმიტომ რომ ჩემთვის ქრისტე არის არა მხოლოდ ღმერთი, მეგობარი, რომელიც მეუბნება, მოვედი ჩემ და ყოველნი მასშვალენ და ვტვირთ მძიმენი და მე განგისვენოთ თქვენ. Და როდესაც მე ახლა მიჩნდება კომპლექსი იმის ერთჩვეულებრივ ადამიანს, რომელსაც მართლა მინდა რაღაცა საკუთარ თავზე ამაღლდე, მივიდე ეკლესიაში და გულწრფელად თქვა ის, რაც მაწუხებს და იმის შიში უნდა მქონდეს, რომ ვიღაცა დამხვდება და ქვების როლას დამეწყებს. Ეს ძალიან არასწორი მიდგომაა, მაგრამ ამის გამო მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ეკლესია ცდება. Ცდებიან კონკრეტული ადამიანები. ეკლესიაში მე გულისხმობ არა მეტაფიზიკურ სხეულს, რომელიც არც ცდება აღსავლების მეთოდით, არამედ ინსტიტუტ. დოგმატურ ეკლესიას არ გულისხმობ, მხოლოდ კონკრეტულ ადამიანებსაც, იმიტომ რომ ამ ეკლესიის წევრი ვარ მეც. Da, მეტნაკლებად მიცნობ და მიცნობენ შენი მეგობრებიც და არასდროს არც ერთი ადამიანისათვის უარი არ მიტყვამს, თუ ისინი გადაწყვეტენ, რომ მისი დახმარება შემიძლია. პირიქით, ყოველთვის ვცდილობ, რომ საკუთარი გადავდო გვერდზე და ადამიანებს დავუძგი მხარში. იმიტომ კი არა, რომ მართმადიდებელი ვარ, ან მღვდელი ვარ და ვალდებული ვარ. Მე ვალდებულებას ყველაზე მეტად ნაკლებად ვასრულე. პირიქით, ეს არის ჩემი შინაგანი მოთხოვნილება და ეს ჩემი შინაგანი მოთხოვნილება გაწაფულია სწორედ ისეთი ადამიანების მეცადინეობით, მონდომებით, მათთან ურთიერთობით, როგორიც არის ერთ-ერთი მისი უწმინდესობა, ჩემი მოძღვარე და ასე შემდეგ სხვა ადამიანებიც. ამიტომ ეს პრობლემა, რაც დაგროვდა, ვფიქრობ, რომ ხელოვნურია, მაგრამ ამ პრობლემაზე უფრო დიდი პრობლემა გონია არის ის, რომ აქედან გამოსვლის სურვილი არ გვიჩნდება. თორემ ნებისმიერი პრობლემის მოგვარება ძალიან უმტკივნეულოდ შეიძლება. Უბრალოდ უნდა ხდებოდეს უფრო მეტად იმ სასულიერო პირების წარმოჩენა, ვინც დგას მოწოდების სიმაღლეზე, ვისაც ყველა შეკითხვაზე გააჩნია პასუხი და ვინც მართლაც ცდილობს ადამიანების არამხოლოდ მოდის სულიერ გადარჩენას. ეს ძალიან აბსტრაქტულია. ჯობს ყველამ საკუთარი სული გადავირჩინოთ. აი, ვინ არიან ეს სასულიერო პირები? ძალიან ბევრი განათლებული სასულიერო პირები. კონკრეტიკა გვაკლია ყოველთვის. Არა, მოდი ესე ვთქვათ, მე არ მინდა კონკრეტულად დავასახელო, იმიტომ რომ ვიღაცას გული არ ეტკინოს ან პირიქით ვიღაცას თავში არ აუვარდეს. აქედან გამომდინარე არ მინდა რომ ვთქვა კონკრეტულად ამ სასულიერო პირების სახელი. Იმიტომ რომ ჩვენ გვიყურებს ლიბერალი აუდიტორია, იმიტომ რომ მე მყავს ეს ნაწილიც და მათ აინტერესებთ, ხო? მოდი შევუწყობ მათ ხელს, ასე ვთქვათ. მოდი შევუწყობთ. ვის მიაკითხო? ძალიან ბევრი ასეთი ეძიებდე და პოვებდე. აუცილებლად იპოვიან კაკუნით. დიახ, გინდა არა კაკუნითაც. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მეხმიანება სოციალური ქსელის მეშვეობით, არამხოლოდ საქართველოსთან, ქვეყნის გარეთაც არიან ადამიანები, ვინც თვლის, რომ აი мама პეტრე რომ იყოს მისი მოძღვარი, აუცილებლად იბლი და ეკლესიაში სამაგიეროდ. მეორებთა თვლის, რომ мама პეტრე პირიქით მე მაფკოლებს და სწორედ მის გამო შეიძლება მე ეკლესიაში საერთოდ არ მივიდე. ეს არის ძალიან სუბიექტური მიდგომები და დამოკიდებულებები და მთავარი არის ის, რომ ამ ორივე მხარეს ვიყენებ ჩემი პიროვნული ზრდისთვის. ისევ იმ ადამიანებს გამოვადგენ მხოლოდ ამიტომ. თორე ჩემი პირადი ინტერესი რომ რაღაცას ველოდები, მე ველოდები ღმერთთან სიახლოვეს და ჩემი ღმერთთან სიახლოვე არ არის ანგარებითი და აღემეცემობითი. ანუ მე ღმერთთან სიახლოვე არ მინდა მხოლოდ იმიტომ რომ მოდი რა ღმერთო მე ვილოცებ და შენ სასופელში შემიყვანე. მე მგონია ეს არის ძალიან ეს ვაჭრული დამოკიდებულება. ჩემთვის ღმერთთან სიახლოვე არის აბსოლუტური გონიერება. აბსოლუტური გონი, სწავლა. მე მინდა ღმერთი ვისწავლო. მე მიყვარს ღმერთი, მე მჯერა ღმერთის, მაგრამ ვინც მიყვარს და ვისიც მჯერა, მინდა მისიც ვიცოდე. მე მინდა ვისწავლო და როდესაც მე მეცოდინება ღმერთი, აბსოლუტურად შეიძლება იდეალურ მდგომარეობაში ვერ გაიგო, თუ ღმერთი გაიგე მიწაზე და მივხვდი რომ აი ღმერთი, აი მე ღმერთი გავიგე, მაშინ ღმერთი არ არსებობს.
და თავს იტყუებ. Ანუ ღმერთი საკუთარ თავს ეთაყვანებს. Ასეთი მოსაზრება რომ როდესაც შენ ღმერთი იცის, კერპია. რა თქმა უნდა. ამიტომ მე მოდი შემდეგ საკითხზე უნდა გადავიდეთ, მაგრამ მე მესმის რომ ღვთლებს ქადაგების სურვილს რა მოუკლავს ახლა. Არა, ყველაზე ნაკლებად ვარ ქადაგების ვთქვა ქადაგები. ყველა სასულიერო პირი, მათ შორის კათოლიკე ღვთლები, პროტესტანტები, რომელსაც შტატებში შევხვდი, აი რა მიდრეკილები ეს ძალიან კარგი თვისება ხო ეს? პროფესიული ქადაგები. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ ეს ცუდი კი არ არის, ანუ კარგია, გაჩნია რას ქადაგები. უბრალოდ ჟურნალისტებმა ეს მონაკვეთი ხანდახან უნდა შევამციროთ ხოლმე. მოდი ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვერაფერზე ვერ შევთანხმდები, თუ არ გავიგებთ რა არის ჩვენი მაქსიმა. ამ შემთხვევაში არის სახელმწიფო, ხო? როგორი სახელმწიფო გვინდა, ხო? აი, როგორი არის ეს სახელმწიფო? ჩემი და თქვენი იდეალური სახელმწიფო, ხო? სახელმწიფო, რომელიც არის კანონის უზენაესობით ცავზე, მე თანხმები თამაში. აბსოლუტურად. სახელმწიფო, რომელიც არის დემოკრატიულ აბსოლუტურად ლიბერალურ ღირებულებებზე აგებული. ქრისტიანულ ღირებულებებზე აგებული. ლიბერალური ღირებულებები არის წარმოქმნილი ქრისტიანული ღირებულებები. კარგი, მე ასე დავაკვირდი. ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს გამოხატვის თავისუფლება კონსტიტუციაში, რომელიც ამბობს, რომ ყველა ადამიანი, ნებისმიერი ადამიანი, როგორც და ეს ძალიან ქრისტიანულია, ფლობს გამოხატვის თავისუფლებას, გამოვიდეს ქუჩაში და თქვას ის, რაც მას უნდა, როგორც მას უნდა, სანამ ის არ შეეხება ფიზიკურად. სხვის კერძო საკუთრებაში ამას ვერ გააკეთებ, სხვას ხელი არ უნდა შეუშალო ამიტომ, გადაადგილების თვალსაზრისით, ეს არის ჩვენი კონსტიტუციის დაცვა. მე მაინტერესებს ასეთ რა, რატომ არსებობს ეს ვნება? აი ეს კონსტიტუციის, აი ეს მუხლი გამოხატვის თავისუფლების შეიზღუდოს. დიახ. და ითქვას რომ არა თქვენ ქუჩაში ვერ გაივლით, იმიტომ რომ მე ესე მინდა. აჰა. თქვენ მიგაჩნიათ რომ თუ საქართველოში ლგბტ მოქალაქეები დადგებიან ქუჩაში და იტყვიან რომ ჩვენზე ნუძალადობთ, მათ აქვთ აი ამის კონსტიტუციური უფლება. მე მიმაჩნია რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს გამოხატვის უფლება. მით უფრო ჩვენ თუ ვთვლით რომ ვცხოვრობ დემოკრატიულ სახელმწიფოში და გაგვაჩნია პრეტენზია რაღაც ღირებულებებზე, ხომ ასეა? მაგრამ არსებობს მეორე მხარეც. ამ ქვეყნის მოსახლეობის თვლი 80% არის მრევლი. მოდი ამასაც მე ცოტა სხვა კუთხით 80% მრევლი არ არის. 80% მიიჩნევს თავს, იდენტიფიცირებს მართმადებლად, აქედან დადის 15% თვეში. ხო, ამის თქმა მინდოდა ზუსტად, მაგრამ ისინი თვლიან რომ არიან ეკლესიურები და ეს არის კიდე ცალკე პრობლემა, რაზეც ჩვენ შეიძლება დაუსრულებლად ვისაუბროთ და ეს ძალიან საინტერესო იქნება ხალხისთვის და საზოგადოებისთვის, რომ ერთმანეთისგან განმასხვავოთ ჩვენ სამარხო მრევლი და ადამიანი, რომელსაც მოდივნა სურს იყოს მერთან ახლოს და ეს არ ხდება მხოლოდ მარხვის პერიოდში, ჩიპირიქით არამარხვაშიც კი რომ ჩვეულებრივი მოწინ ადამიანი ხდება მარტო. და რაც შეეხება აი იმ მიდგომებს და დამოკიდებულებებს და მე ვიცი თქვენ საერთოდ მიყვ საუბარი და ჩვენ ისევ შევეხებით 17 მაისის თემას. ხომ ასეა? მე ვთვლი რომ ცოტა მოძულდა კიდეც. არამხოლოდ. მე მაინტერესებს. აი აქ და ახლა აწმყოში. აა ზოგადად მე ვფიქრობ მოძულდა კიდეც, იმიტომ რომ 17 მაისმა გამოავლინა არამხოლოდ აი ის რაც ხდება ზოგადად ადამიანს რაღაცეებისაკენ აქვს მიდრეკილება, არამედ ის აგრესიაც რაც ხდება ეკლესიაში და ეს დაგროვილი იყო. ხო, თქვა და ამას მიმართულება მიეცა 17 მაისის დღეს. მადლობა ამისთვის 17 მაისს, სწორედ იმიტომ რომ ამ დღეს მოხდა პრაქტიკულად რაღაცების გადახარისება და გადაფასება საკუთარ თავში, არამხოლოდ ჩემში, ზოგადად სასულიერო პერიოდში. 17 მაისზე არ ვსაუბრობ, მომწონს სწორად გავიგე. პირობითად ვუწოდე ამას 17 მაისზე. მოდი ვთქვათ, ეს 17 მაისი არ არის ერთი კონკრეტული დღე. ჩემთვის 17 მაისი არის პრობლემა. დიახ, რა თქმა უნდა. არამხოლოდ იმ დღეს, რაც მოხდა 17 მაისი ვთვლი რომ ყველა დღე გვაქვს, იმიტომ რომ არ ხდება ხოლმე ისე, როცა ადამიანი სამწუხაროდ სხვის აზრს თაყვანს ცემდეს, ან გაითვალისწინოს, ან რაღაც აგრესიის გარეშე მიიღოს. არა აქვს მშულობას ეს აზრი შეიძლება საერთოდ არ ცდებოდეს ეს ადამიანი იმ აზრში და იყოს მართლაც ჩამოყალიბებული და დარწმუნებით საუბრობდეს იმას, რისი შეჯერა და სწამს. მაგრამ ვიღაც ამას არ იღებს, არ ითვალისწინებს, გასაგებია, იმიტომ რომ შეიძლება კარგს მეუბნები, მაგრამ არ მინდა ჩემთვის ის არის კარგი, რაც მე მიმაჩნია, სწორია და კარგია ჩემთვის. მაგრამ აი ამის მიღმა უკვე სხვა ფორმებით და მიდგომებით ამის გამოხატვა და ამისადმი დამოკიდებულება, რაც უკვე აგრესიაში გადადის, ეს არის არასწორი. ანუ მე სხვა რამ გკითხეთ, მამა პეტრე, მე გკითხეთ, მე ვარ ადამიანი
და მინდა ვიდგე ქუჩაში. 80%-ს ეს არ მოსწონს, მაგრამ კონსტიტუციაში წერია, რომ მე ამის უფლება მაქვს. კი. როგორ ფიქრობ, თქვენ ეთანხმებით ამაში კონსტიტუციას თუ არა? კონსტიტუციას ქმნიან ადამიანები, მოდი ესე ვთქვათ. ჩვენ ვქმნით, ხო? ჩემთვის ყველაზე დიდი კონსტიტუცია არის 10 მცნება. 10 მცნების მიხედვით თქვენ გაქვთ გამოხატვის თავისუფლება. გამოხატვის და კი. მაგრამ კიდევ გიმეორებთ, რომ როცა აი რატო გიჭირთ იმის თქმა, რომ ვიღაც ადამიანს, ერთ ადამიანს, რომელიც ყველასთვის ცუდაზრს გამოხატავდეს თუნდაც. ყველასთვის ცუდაზრს გამოხატავს. არ მომწონს არც მე ცუდია, არ მეთანხმები, არ ვიცი. არ მიჭირს. ძალიან ბევრია. ის დგას ქუჩაში რაღაცა დროშით დგას. და მას მე შემიძლია ვთქვა, რომ აქვს ამის უფლება. მეცაც გეტყვით, ხო? არავინ არ მიმაჩნია იმაზე დიდ ფაშისტად, ვიდრე ზოგიერთი სასულიერო პირი, მაგრამ ის რო ქუჩაში დგას, მე არ მიმაჩნია, რომ ის მას ამის უფლება არ აქვს, იმიტომ რომ მას აქვს კონსტიტუციური უფლება იქ იდგეს. მოდი ისე ვთქვათ, კონსტიტუციურ უფლებაზე უფრო მაღლა ჩვენს ქვეყანაში დგას მორალური უფლებები. არა, არა, საქართველოში კანონი არის უზენაესი. თუ კანონი უზენაესია საქართველოში, მაშინ ჩვენ და ასეც უნდა იყოს და გეთანხმებით აბსოლუტურად, უნდა შევთანხმდეთ იმაზეც, რომ მოსახლეობის უმეტეს ნაწილს არ მოსწონს ეს დამოკიდებულება და ეს მიდგომა და იმ ადამიანების აზრიც უნდა იქნეს გათვალისწინებული, რის გამოც არ მოსწონთ ეს. და იმიტომ როგორი რაღაცაა, იცი? როდესაც აი ამ საზოგადოებას, რომელსაც უჭირს, საკვები არ აქვს, შვილებს ვერ აჭმევს. არ ვიცი, ძალიან ცუდ მდგომარეობაშია. ვიღაც აქ ესებს, ხომ დარწმუნებული ვარ, რომ ის ავტობუსებით ჩამოყვანილი ხალხი, აი 17 მაისს, რომლის ორგანიზებასაც აკეთებდნენ სასულიერო პირები, თავისი ნებით არ ამდგარან და არ წამოსულა უმრავლესობა, ხო? მაშინ გეტყვით, ვისაც აგრესია ქონდა იმ დღეს გამოხატული, არც ერთი ჩამოყვანილი არ იყო სამწუხაროდ. იყვნენ ადგილობრივები და ასეთებს ძალიან ბევრს იცნობ. მე მესმის, რომ ეს ყველაფერი არსებობს. რა თქმა უნდა არსებობს ჰომოფობიური განწყობები, მაგრამ ჩვენ ამაზე არ ვამბობთ. თქვენ თუ დაფიქრებულ ხართ, ანუ როგორ აანალიზებთ ხოლმე ამას? როდესაც კანონის უზენაესობა არის წესი, რომელიც ჩემთვისაც კარგია და თქვენთვისაც კარგია, ხო? ძალიან მარტივი რამეა. ჩვენ ორივე ვართ დაცულ. აი ეს არის ძალიან მარტივი პრინციპი, რომელსაც კაცობრიობა შეთანხმდა. ეს გიცავთ თქვენ გილიოტინისგან, რომელიც შეიძლება მოხდეს, ხო? ესე საფრანგი ხალხი შეთანხმდა, რომ კათოლიკური ეკლესია იყო ცუდი და გაუშვა მღვდლები გილიოტინაზე. რუსები შეთანხმდნენ, რომ იერარქია იყო ცუდი და გაუშვა ის გილიოტინაზე, ხო? რატომ? იმიტომ, რომ კანონის უმრავლესობის აზრი ჭეშმარიტებას არ ნიშნავს. ამიტომ დასავლურმა ცივილიზაციამ შეიმუშავა პრინციპები ქრისტიანულ საფუძველზე და თქვა: აი ეს არის ყველასთვის ერთი. ჩემთვისაც, შენთვისაც ერთი ადამიანის უფლება. დიახ. ვერასდროს ვერ გააუქმებს 99-ის ნება, ნება. მე არ მაქვს. ჩვენთან უმრავლესობის პრინციპი ესმის ძალიან ცუდად. ისინი ამბობენ, რომ აი მე შევიკრიბე ხა და გადავწყვიტე, რომ შენ უფლება არ გაქვს. შენ უმრავლესობა შეგიძლია აირჩიო ვიღაც, რომელიც დაგვიცავს ჩვენ საერთოდ, მაგრამ შენ არ გაქვს უფლება. ბუნებითი უფლება, ღვთისმიერ შემთთვის მოცემული უფლებები გაუქმა და ამ უფლებებში მე ვგულისხმობ ცოდვის უფლებასაც. ყველას აქვს ცოდვის უფლება. ნებისმიერ ადამიანს აქვს საკუთარი ცხოვრება ისე მოაწყოს, როგორც მას ეს სწორედ რა. მაგრამ მოდი რა, კულისებს მიიღმა, ფარდას მიიღმა, იმიტომ რომ აი იცით რა არის? მაშინ გეტყვით, ჩვენ სასულიერო პირები და მით უფრო ის აქტივისტები, ვინც თქვათ ამით ცხოვრობს და ამ პრობლემებით არის დაკავებული, მე ვთქვი უფრო სხვა პრობლემები გვაქვს, ვიდრე ეს პრობლემა. პირველ რიგში გამომდინარეობს უცოდინრობიდან. გამომდინარეობს უფლებების ხელყოფიდან. გამომდინარეობს ცოდვის გაუგებრობიდან. წმინდა იოანე ოქროპირი ბრძანებს და წმინდა იოანე ოქროპირი ვთქვი ყოველთვის ავტორიტეტია, ხო? ჩვენ უგძულს ცოდვა და არ უნდა გძულდეს ცოდვილი. თუ ჩვენ ამ მიდგომებით ხელმძღვანელობთ და ვიცავთ მართლმადიდებლობას, პრობლემას ესეთ მოგვარებული უნდა იყოს. მაგრამ მართლმადიდებლობის დაცვა ხელკეტებით, კიდე ტაბურეტკებით და ასე შემდეგ არსად არ ხდება. ეს თვითონ ყველაზე დიდი ბოროტებაა. მართლმადიდებლობის დაცვა ჩვენ თუ გვინდა, ჩვენი ცხოვრების წესით უნდა დავიცვათ. სასულიერო პირი უნდა იდგეს მოწოდების სიმაღლეზე. ის უნდა იყოს ძალიან განათლებული, მორწმუნე, ღვთისმოშიში, ცხოვრების წესით უნდა მაძლევდეს მაგალითს. მე მაგალითად მყავს უფროსი შვილი, არის 14 წლის.
ძალიან მინდა რომ იყოს მორწმუნე ეკლესიური, დადიოდეს ტაძარში, ონ მართლა გულით მინდა. Მაგრამ ვერ ვაძალებ, იმიტომ რომ ვთვლი რომ ძალადობა ეს არის მისი უფლებების ხელყოფა. Თვითონ უნდა ხვდებოდეს, თვითონ უნდა მივიდეს იმ გადაწყვეტილებამდე, რომ მას სჭირდება ღმერთი, რომ მას სჭირდება სულიერი კომფორტი, რომ მას სჭირდება ეს ზეციური მანანა, სულიერი საკვები. Da, sanam is am gatatskotelebam de armiva, mi se izleva vurcio, ragaca, karagmebit, ragaca, alegoriebit, avuxnada, is miuhtes romes auclebel de sacerdo makram, zalis mieri metodebit, tliro mis hmertski era sakutartavsas dakarkavs. Imitom hmerti aris absoluturi tavisupleba chemtvis. Anu nebismier adamians aqs upleba idges kuchashi da moitkhobos is rat surs. Kitu ar. Nebismier adamians aqs imis upleba ისე იცხოვროს როგორც სურს. Მათ შორის ქუჩა. აი ეს ძალიან მნიშვნელობა სახლში რაც არის. ქუჩა მოდი ქუჩაში ხვების დგანა. ეს ბოლოს ასე მესაუბრებოდა იეზუიტი მღვდელი. Da, იეზუიტი მღვდლებს ახასიათებს აი ესე მიხველ მოხველ. Კი თუ არა, ძალიან მარტივი. Არის ადამიანი. Არის ქუჩა. Ეს ადამიანი სახლში რას გააკეთებს, მართლა არავის არ აინტერესებს. Ანუ მართალია დრო და დრო გამოწვავენ ხოლმე იქ საბიბერიას, მაგრამ ამ შემთხვევაში დავივიწყოთ ეს ყველაფერი, რომ ტრანსექსუალებს სახლში წვავენ. Მოდი ვთქვათ, აქვს თუ არა მას უფლება იდგეს ქუჩაში, აი რუსთაველის გამზირზე ქნებავთ, იდგეს, ეჭიროს ხელში რაც უნდა ის და აპროტესტებდეს ამას ისე, როგორც ეს მას სურს. Თუ რა თქმა უნდა ქვებს არ ისურს. იცი რა არის, მე ვთვლი რომ ყოველას ყველაფრის უფლება აქვს. Tu s-a cutat tavs mi-vecit, am isu pleba. Magram, am isu auțile bloba zor hedav. Imitul om igive vigața și izleba gamot ca scucea și da, da, iți costi rolul lui șata rebe cucea și. Eu hedu a dimisor vor sa suli ropiri, da, și ne gândiți mai am atlaga macinia, mai iți mi-u rebeli ești ce-mi tuist. Piri că ce izleba, da, mă mai sunt pleba ce-i rocea, da, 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 გააჩნია ჩვენ რა გვინდა და ცოდვის აფიშირება, ეს დემონსტრირება და არა, ეს არის ტყუილი. Არავინ ცოდვის აფიშირებას არ ცდილობს, არავინ საჯარო სექსით არ არის დაკავებული რუსთაველის გამზირზე, ეს ადამიანები გამოდიან იქ და ამბობენ ძალიან მარტივ რამეს. Აი რომ გვირტყავთ და არც აღიარებთ რომ გვირტყავთ, აი ეგ არის ცუდი. Da, modi შევწყვიტოთ ეს ყველაფერი და მე რაშვებიან, იცით, აი ამ აზრის საწინააღმდეგო როგორ დემონსტრაცია ხდება. Იქ მირბის მამაუჩვენოს მოძახილით ვიღაც კუნთ მაგართა, ეს რა ქვია. Უბრალოდ ამბობთ რომ ვინ გდევნით, ვინ აი ჩვენ გდევნით და ჯვარი თავში, ხო? Აი სრული ეს რა ქვია. Абсурდი, რომელიც ტრიალებს ამ დროს. ძალიან დასაგმობია ყველაფერი და პირველი მე დასაგმობია, მაგრამ ეს ადამიანები ცოდვის აფიშირებას არ ცდილობენ. Არავის თარი ადამიანს აქვს ერთ ცოდვის აფიშირების სურვილი და ის რა ქვია, ოთხშაბათს და პარასკევს შაურმის ჭამის უფლება აქვს ყველას. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი სასულიერო პირი ამას თვლის ცოდვად. ყველას აქვს უფლება აკოცოს ერთმანეთს საჯაროდ, ყველას აქვს ყველაფრის უფლება. თქვენი სასულიერო პირების და ეკლესიის ერთადერთი ხმა ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს, რომ თქვენ მოუწოდოთ ადამიანებს, რომ ეს არ გააკეთო. მაგრამ როდესაც ისინი ამას არ გააკეთებენ, თქვენ არ გაქვთ უფლება მოუწოდოთ ხალხს ისინი ჩაქონ. არავითარ შემთხვევაში აბსოლუტურად გეთანხმებით. Პირველი ყოველთვის მე ვამბობ ხოლმე სათქმელს და არც მეშინია, პირიქით. Მე ღვთის შიში ყველაზე მეტად მაქვს და როცა ესე გამოვა ადამიანი ქუჩაში და რაც არ უნდა თქვას, მე ვთვლი რომ უნდა გაატარო და შეურაცხყოფა არ უნდა მიეყონ და მეთქმედეს ხელკეთებით არ უნდა ჩაკოლო. Იმიტომ რომ მე ის ადამიანი თვლის რომ არის მოწამე და შეეწირა რაღაცას. Და ზოგიერთი მართლაც არის, მე თქვას. Და შეეწირა რაღაცა იდეას, შეეწირა სასულიერო პირს, ამის პროვოცირებას ახდენენ პირველ რიგში სასულიერო პირები. ეს არ მომწონს. Რომ ამის უფლება საკუთარ თავს არ უნდა მისცენ. Შენ თუ იმხელა ძალა გაგაჩნია თუ თვლი რომ ვიღაცას გზას არის აცდენილი, მოდი რა ქრისტიანული მეთოდებით გამოიყვანე ამ მდგომარეობიდან და გახდეს შენი მოწაფე, დაიმოწაფე, ქრისტესთან მიიყვანე. შენ რომ ხელკეთებით ებრძვი და ძალისმიერ მეთოდებს იყენებ იმისათვის, რომ თურმე ის შეცდა და შენ აუცილებლად მას ყური უნდა უწიო დაინახარო შეცდა, ეს არის უკვე როცა საკუთარი თავის იმედი არ აქვს, არ შეგიძლია ვინმე გადაარჩინო და უკვე მიმართე შენ ძალიან მარტივ ფსიქიკას, აი რომ შენ აი ძალა უნდა გამოიყენო იმ ადამიანის წინააღმდეგ და ამით პრაქტიკულად შენ ქვას ესვრი ეკლესიას.
Dar uite, gămodii de aici, când ai eclesii, sunt eria, ahtism gmobelia, eclesia ze criticulat ganscobilia, te tundați levan sotizi romeli ce s-a prebulia, rogor să ambobeni. Mașin ghet cu romami suplebas, șenați le rogor să sulii ropiri. Și rog să dat gevi, mă sode bi simagleze, dar uite, ar daiți că e cu ebis dat Allah is rola asta, a codul scușa și ar ceacul la vimis gamurum turme, ragața șesoda, odezgați. Da, amis aghiere pe munda sa cerod. Modirea da ibare, ca e sau pre, e gaus amis resurs, e gaus amis ce sa-ți lebloba, rai ci kneb, și în zupru magari mart mai debeli, e și neganat. Mai gram sore dați rom și și ia, sa sul europi rebis de arac zalva, romic vigațat aburot că te tahte pe eclesie și dau ceva ce acolo. Mezalia beuria se tia damia nebis, țeri lebița mechit haus, azi momismenia, da, gulim că nu e emitom romă. Și ei zic, ma trigeb și minda ar minda, ce mișul îți ahmo ce îndes. Dar vii ca ce mișul rom, cu ebi gaucanus, n-am dulat dar mă meți o neba. Dimitor rom, es aris, aram holo, dar am artma de deblu remit cuma. Irvel rigși, ara adamian remit cuma, roșa ce am zad vart, Criste Sahel, tu ca ce ebi, trăisit, mzisit, ozda merte sau cu neși, democrate, cu ebi, ca și martma de deblu bis, seimi sponze, ce au colut cu ebi adamian. Ძალიან დიდი მადლობა მამაოს სტუმრობისთვის, ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის. Მე ვნატრობ, რომ სასულიერო პირებმა პირში ბურთი ჩამჩარო და აღარაფერი მქონდეს სასაუბრო ამ თემებზე, მაგრამ მე ვარ ჟურნალისტი. ჟურნალისტიკა ამ ქვეყანაში არის ლეგალური საქმიანობა. Მე კარგის დანახვა არ მევალება მხოლოდ. მე ვალება პირველ რიგში საზოგადოების ინფორმირება. მაგრამ კარგზე თვალი არ უნდა დახუჭო. Არა, არ ხუჭავ თვალს. ძალიან დიდი მადლობა საპატრიარქოს, რომ 100,000 გამოყო. Adamianul, ძალიან დიდი მადლობა იმ სასულიერო პირებს, რომლებიც იგიდგნენ ტალახში და შრომობდნენ იმისთვის, რომ ადამიანებს დახმარებოდნენ. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ სიკეთისთვის, რომელსაც სასულიერო პირები აკეთებენ, მაგრამ დიდი ბოდიში მე პრობლემებზე ვისაუბრ. Ეს ფიქრობ, აი ეს საუბარი, ხო, რომელიც ხარე მოეჩვენება ვიღაცას, ვიღაცას მოეჩვენება, რომ მე ისევ ცინიკური ვიყავი და სინამდვილეში აქაი გავიცინე, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ მე პატივისცემას ვკარგავ იმ გადაწყვეტილებების მიმართ, რომელსაც თქვენი და სასულიერო პირები იღებენ. Მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხარო. Ac mosulistuis, es aris napici. Romasa certmanitis tien tkaut, am napici, ce ertmanitis unde da vărți monot, ima și rați martalia, ca să vorbim cu jamș. Da, tai gai marcius simartal. Tai gai marcius simartal. Radic maunda. Da, mă picro prom. Ai es sau prebi, ce în dacă mare pe imistuis rom, eclesia i-a scos chite uprau catesi, ce în vihot chite uprau catesi, abia Adamian a vinom să-ți criticul azri, gocta și să-ți luazog cerva, ce ar pepta am criticul azri și. Magram, ertira munda gavitualist ținut, ce în tanhm de vitima se rom sa cartulos constituționalist ori, da, am constituții squash, ce în vagrzelept, ertmanetan sau bar civilizebuli metodic. Dar în ziua de mâine, mama mea mi-a spus: „Armate, băstcuent, cunoști mreul, da, să cartul să mărturisim de bele clasice.” Mama mea îmi spune: „Strămoam mi-a spus, și am încheiat mi-a dat, și am însemnat varimeti.” Amen. Sau bari religia zi ami dasrul e bolia, ma cu anertmanet, mama val otxșa băcea uchtă, bietic mădlob trangui, cu le dar da gavit clet moițon, ma cu ani Facebook verti.